2013 წლის ბიუჯეტის გეგმის მიხედვით თელავში უფასო მუნიციპალური ტრანსპორტი გაუქმდება თელაველები თვითმართველობის ამ ინიციატივას აპროტესტებენ. ადგილობრივი მოსახლეობის განცხადებით ტრანსპორტი არ უნდა გაუქმდეს, რადგან უფასო მომსახურებით გაჭირებული მოსახლეობა სარგებლობს. საქართველოს თავმჯდომარის მოადგილის ზურაბ ბუცხრიკიძის თქმით არსებული ტრანსპორტი უკვე ამორტიზირებულია და მუნიციპალიტეტს მისი შენახვა ძვირი უჯდება. ბუცხრიკიძის განცხადებით 2013 წლიდან ტრანსპორტი ფასიანი გახდება და უფასო მომსახურებით მხოლოდ სოციალურად აუცილებელი სარგებლობენ. არ უნდა გაუქმებულიყო. რატო? იმიტომ რომ შეღავათიანი ფასი ქონდა იმას და მოსახლეობისთვის ხელსაყრელი იყო იმით მგზავრობა. არ უნდა გაუქმებულიყო ხალხი ისეთ მდგომარეობაში ახლა ამ გაჭირვებაში, რატო უნდა გაუქმებულიყო? სოციალურად დაუცველი არა ვარ, მაგრამ აბა მკითხონ როგორ მდგომარეობაში ვარ, ავად მყოფი მეუღლე და არაფერი დახმარება და არაფერი რომ არა აქვს ჩემ ქმარს. ის არ არის მისაღები, იმიტომ რომ ბევრი ხალხია სოციალურად დაუცველი, მაგრამ არ არის დარეგისტრირებული და აბა მაგით ბევრი ხალხი სარგებლობდა და ეხლა კიდე დარჩება ხალხი ისე ბევრს უჭირს და აუცილებელი იყო რომ თელავში ეულო ბაგ ტრანსპორტი. რას რო გადის მეტ ხარჯს სიტყვის ამერად გადავწყვიტეთ რომ ფასო ავტობუსი რომელსაც მხოლოდ პოპულისტური სხვა დარჩა ფუნქცია რა დარჩა ფასო ავტობუსი აღარ იქნება, მას ექნება რაღაც თუ ის იულის მუნიციპალური ტრანსპორტი, მას ის იქნება ფასიანი. და შეგავათები ექნება სოციალურად დაუცველ ფენას და სავარაუდოდ სტუდენტებს, ამაზე ჩამოვყალიბდებით ალბათ, ამას ექნება უფასო აბონემენტების ფორმა.